She packed my bags last night with light. She woke up alive, and I'm gonna be home as a kite by then. I miss the earth, I miss my wife. You know it's lonely out in space. Such a timeless flight. And I think it's gonna be a long, long time. Your touchdown brings me on a damn too far. Rocket man, burning up your fears up here at home. Mars in a kind of place, raise your key. You know when fact this cold is here. No one dares to raise it if you did. All this silence, I don't understand. It's just my job, five days a week. Rocket man, yeah. Rocket man. Run and get too far. I'm not the man I think I am at home. Oh no, oh I'm a rocket man. Rocket man, running up a hero alone. Feels up here alone. I'm not the man I think I am at home. Burning, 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 burning. Rocket man, yeah, rocket man, burning up your hero alone, long, long, long time. Ooh, ooh, ooh. Levan Khandiashvili. Bolo konkursanti dghevante live-ze nakhot. Ra ganzqobit ro nikam gadamiami samarta Georgis. A modi davizqot Georgis shefasebebit. Ai ipikre manamdu. Etsira tavidan simgheris dasatsqishi. Utse sitqo imkhilaze gamoushiro, chota ukan gadavardit, ra da egreven ugatakeb kholme simgheris dasatsqishive am ragatsa energias. Ar varts 400-ze ubrolot, nu akhlos rom jdariqavi, upro momqhteboda da. Emotsiurat ats isira iqo ai araphris mtkmeli iqo emotsiurat chota ertperovani iqo ra chemtvis me ra chota pronansi gavs khome titkos stilopro zalyan amerikoli pronansi kondes romelis saitot ar ukhteba aranair simgheras arazdo chota gavs mimbazeloba ragatsa pronansi jobia chveulebot rogor chen shegizlia ro tkva ise tkva bevrot upro bunebri da uketes iqiba vidre ragatsa drasaciro aris saitot ar asaciros ar mogetkhoveba. Კარგი. მადლობა, გიორგი. ნიკა უნდა გთხოვოთ, რომ შეაფასოთ ლევანის ნამღერი. მე რა იფიქრე ხო ნახოთ. ჩამოაყალიბე. არა, მე ნაფიქრე და ჩამოყალიბებული ვიყავი, უბრალოდ მაინტერესებდა შენ რა სიტყვები. იცი რა, იგივეს გავიმეორებ ახლაც თინას შეფასების მსგავსად. მართლა ვოკალური ნიჭი, რომელიც ღმერთმა დაგაჯილდოვა. არის წარმოუდგენლად მაღალი და ძლიერი. მე ამ ნიჭის გამოყენება და ფლობაც
შეგიძლია. Да, амито, родесац мгэри, шен ме ძალიან მშვიდად უსმენ, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ არანაირი იქ არ იქნება სირთულეები, რომელსაც შენ ვერ დაძლევ. ეხლა რაც შეეხება პრონონს, რაც შეეხება გემოვნების რაღაც დეტალებს, რაც შეეხება სხვა რაღაცებს, იქ გასაგებია რომ ხო, იქ მე ვიტყვი ყველა შენ არის გასაგებია რა თქმა უნდა, იქ შენ ხმა ხმაც არ მოიქნება. იქ არის ან პოტენცია რო ის გამოსწორდეს და გახდეს უკეთესი, ან დაუშვათ შენზეა. ბუნებრივია დამოკიდებული და იმ გარემოზე, რომელშიც შენ გააგრძელებ ყოფნას. მაგრამ კიდევ და კიდევ ვიცი რა, მე ხო გეუბნები, ვერ მივცემ ჩემ თავს უფლებას რომ ნეგატიურად შევხედო შენ ამღერს, იმიტომ რომ ეხლა განსაკუთრებით უსმენდი ინტონაციურ მხარესაც და აი რაღაცა ისე გამოგდის, რომ ეს ყველაფერი არის აი პროფესიონალური რა და ამიტომ პრემიერი. ხო, რა ვიცი, მე ესე ვფიქრ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ილება. იცით რა, ლევანი თავის გამოცდილებას, აი ამ პროექტის გამოცდილებას ყველაზე სწორად და ჭკუით იყენებს, იმიტომ რომ იმის გარდა რომ მე იმის აღნიშნვაც მინდა რომ ძალიან კარგად ვითარდება ზუსტად აი ამ თვალსაზრისით, რასაც ნიკა საუბრობდა, როდესაც გემოვნების ჩამოყალიბებაც ალბათ ამ პროცესშივე ხდება, როდესაც ჩვენ თავს უსმენ, ჟიურის უსმენ, მუსიკოსებს, რომლებიც თქვენ მუსიკალური პროდიუსერები და აქედან მე გამოგაქვს დასკვნა, რა არის შენთვის კარგი და მე არ არსებობს რომ ეს არ გაითვალისწინო და მე ეს ყველაფერი არ მოგეწონოს. ლევან, მე მგონი შენ ამას შვენივრად ახერხებ. მე ვიცი რომ სიტყვა გაგვიგრძელ და ამიტომ იმის თქმა მინდა რომ ამ ხრივ ნამდვილად პროგრესირებ, თუმცა ჩვენ ვიცოდით ისედაც შენი მონაცემები ვოკალური და რაც შეეხება დღევანდელ ნამღერს, ლევან, ისე დამაჯერებლად დაიწყები, არ ვიცი ეს პირველი სიტყვა ხანდახან ტექნიკურად ხდება, გონია რომ ძალიან ახლოს არ ხარ მიკროფონთან და ასე შემდეგ. ბევრად მომეწონა დასაწყისი და მეგონა რომ ასეთივე დამაჯერებელი და ასეთივე საინტერესო იქნებოდა მეორე ნაწილი. ცოტა აი მეორე ნაწილში ხო, აი მე დაწყება უფრო მომეწონა და მე დამაკლდა. მადლობთ. ერთი წინადადებას დავამატებ და ამით დღეს დავასრულებ. ვიცი, ძალიან მოკლედ, ვიცი პროდიუსერები გეუბნებიან, მაგდა მასწავლებელი მიბრაზდება. მე უბრალოდ მინდა ერთი რამე ვთქვა, რომელიც არ ეხება ლევანს, მე უბრალოდ მივმართო ტელემაყურებელთა იმ ნაწილს, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ გიორგის შეფასებები არის არაობიექტური. მე მინდა ხაზგასმით თქვა, რომ თვლი რომ ჩვენი კონკურსანტები ყველაზე მეტად ვისაც უნდა უსმენდნენ და აანალიზებდნენ ყველაფერს, რაც შეეხებსაც საძლევს გიორგი და შენიშნებს, არის სწორედ გიორგი და ამიტომ მისი სიხისტე და მისი აი ესეთი ზედმეტად ჩაკირკიტებული შენიშნები ვთვლი რომ უნდა იყოს, უნდა იქცეს მიზეზად იმისთვის რომ განვითარება მაუნდა. ძალიან მადლობა, ძალიან რო ჩქარა გვინდა გთხოვოთ რომ დაგვიწეროთ ქულები ლევანისთვის. ყველა ჟიურის წევრის აზრი არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საჭირო და ამიტომაც არის ეს მრავალფეროვნება. ასეთი მნიშვნელოვანი გიორგი, თქვენს ქულას ველოდებით. მაშასე 3-2-1 შვიდიანი გიორგისგან. ნატალიასგან 9. 9-ს ნიკოლოზისგან ქულათა ჯამსაც ვიხილავთ ეკრანზე ახლა ლევანისთვის. ლევანი მაინაცვლა მე 5 პოზიციაზე 25 ქულით.